რეკლამის შემდეგ ნახავ. ანთია სამი სანთელი. გივით არ გამაძლე, შუას შეუბერა სული, რომელიც ჩაქრება. Კიდე ურასაც მარჯვენა ან მარცხენა რომელიმე გააჩნია. Дипасов рекордом мио салбот ჩვენი განაცემ მის თუმარი გიორგი თარგამაძე. Დაბრუნდით ბატონ გიორგი. მადლობა დიდი მოწვევის. იმ შეჭიკი გამაფრთხილე ბატონობით აღარ მომართო, მაგრამ ეხა წამოვწდა მაპატიე. რამდენი წამოხდება იმ დემონებს ბატონობას დავიწყე. როგორ ახართ? Каргат, мало. ძალიან დიდი ხანია ჩემი გადაცემის სტუმარი არ ყოფილიხართ და მე მაპატიეთ, მე ვარ დამნაშავე. Არა, მე აღარა ვარ ისეთი აქტიული საზოგადოებრივი ცხოვრებაში, ამიტომ გასაკვირი არაფერი. ვიცი რომ ახლა კერძო სექტორში ხარ, თუ არ ხდები? სახელმწიფო სექტორში არ ვარ. კერძო ცოტა რთულია, იქაურობას უწოდო, რადგან ეს არის ბატონი ალექსანდრე რონდელის სახელობის საქართველოს სტრატეგიისა და საერთაშორისო ურთიერთობების კვლევის ფონდი. ხო, ესე ვერ გამოგაცხადე მაპატიეთ დამახსოვრებას. ნახევარი დრო წავიდოდო. ლექციებს ატარებთ. კვლევითი სამუშაოები და განათლება ჩვენი მომავალი თაობის. ხდებით ხოლმე ჟურნალისტებს ან რაღაც ესე არ გაქვთ რაღაც ჭუის დარიგება რაღაც არის ესეთები რაღაც. შეხოდრით ხდები, კი რა თქმა უნდა, ჯერ ერთი უამრავი ჩემი მეგობარია ჟურნალისტიკაში, მეც არ ვაპირებ. დიახ. ჟურნალისტიკიდან და ჟურნალისტებისგან შორს ასვლას, ჩემი გეგმებით საომავლოდ მაინც ალბათ უფრო მეტად უკავშირდება ქართულ მედიას, მის განვითარებას. მაგრამ ახლა ჭუის დარიგებები დარც ადრე ყოფილიყარ დაკავებული და არც ახლა როგორ გასწავლა ხალხი ვიღაცა რომ მიჭირხნო არ გინდა იმიტომ რომ ახლა ვიზა ნაკლები მოქალაქი ხარ მიჭირხნელები მრავლად არიან და დავიშაქოს გვეყოფა ხო რამდენი ისი საკმარისია ვინც არის კარგი ერთი რაღაც თავიდანვე მინდა კითხოთ შეგიძლიათ ჩვენ სანამ შეგეკითხებით ჩვენი გამაგებელი სასწრული მიერთ და ცოტა ესეთ კომფორტულად იგზნოთ თავი ჩემს გადაცემაში თუ გინდათ პიცას მოატანინო პიცა არ იქნებოდა ურიგო მაგრამ უხერხულია კი დავრეკო სასამართლოში და მოგვიტანე პიცა იმიტომ რომ პიცა და გადაწყვეტილება გადაწყვეტილებს და გიგზავნია რომ მაგასაც როგივრივე პიცა და გადაწყვეტილება მოაქვთ წამებში წამებში აი რომ დაინიშნოთ რომ ეგრევე მოდიან ამ თემაზე მინდა გესაუბროთ იმიტომ რომ თქვენ აქტიურად იყავით და ხართ რუსთავიორის გვერდით რომ რა პროგნოზები გაქვთ თქვენ როგორც ახლა ამ შემთხვევაში მე მგონი ახლა ხუმრობა არ გამოვა ამ საქმეზე მაგრამ რაღაც ანბანური ჭეშმარიტების გამეორება მიწევს მაგრამ როგორც ჩანს საჭიროა რომ ეს ყველა ხშირად გავიმეოროთ საკუთარ თავს შევახსენოთ პირველ ყოვლისა რა მნიშვნელობა აქვს რუსთავიორს და რატომ არ უნდა ვიფიქროთ სულ დასასრულზე რა ელემენტარულად ნებისმიერ ადამიანს აქ არ არის მარტო პოლიტიკაზე საუბარი ვისაც ნორმალური ადამიანური თავისუფალი ცხოვრება უნდა კეთილდღეობა უნდა თავისი ოჯახისთვის უკეთეს მომავალი საქართველოსთვის და მისი ოჯახისთვის პირველ რიგში ეს ადამიანი უნდა ხვდებოდეს იმას რომ ეს მომავალი დაკავშირებულია ქვეყანაში კონკურენციასთან შეჯიბრობათობასთან ხო რა თქმა უნდა აი ეს დასავლური ცივილიზაცია დღეს რაზეც დგას პოლიტიკური სისტემა და ეკონომიკური ეს არის ეგრეთ წოდებული check and balance ხო ანუ კონტროლი და წონასწორობა რომ შემაკავებელი ფაქტორები იყოს და სულ მუდმივი კონკურენცია იყოს ძალებს შორის ბიზნესშიც, პოლიტიკაშიც და ვითარდებოდეს და მოგებული კონკურენცია არ ვითარდებოდეს, ხო? აი ამ ხრივ სურათი არის სრულიად ნათელი, იმიტომ რომ აი ძველ დროს, ნაცების დროს სიტუაცია რა თქმა უნდა მძიმე იყო. თელ ძალაუფლება იყო ერთი ჯგუფის ხელში, მაგრამ ფული, ფინანსური რესურსი იყო გადანაწილებული, ხო? იგივე ცხონებული ბადრის, იგივე იონიშვილის ხელში. დღეს გვაქვს სურათი, როდესაც ძალაუფლება ყველა მისი შტო სამწუხაროდ უკვე სასამართლოსთან ერთადაც თლიანად განსაკუთრებით რუსთავიორის გამო ამაში უკვე ეჭვი აღარ გვეპარება და ფინანსები თან დიდი ფული არის ერთი ცენტრის, ერთი კაცის ხელში კონცენტრირებული და ერთადერთი რამ რაც აი ამ წონასწორობას და ქვეყნის განვითარების პერსპექტივას შეჯიბრობათობას ხელს უწყობს და ინარჩუნებს დღეს ეს არის რუსთავიორი. მოწონს ვინმე ეს, არ მოწონს, გვარამი ახსენდება კარგად თუ პირიქით. ამას არანაირი მნიშვნელობა დღეს არ აქვს. ყველა მოაზროვნე ადამიანისათვის, ყველა იმ ადამიანისთვის, ვისაც თუნდაც იგივე ქართული ოცნებისთვის და ივანიშვილისთვის უნდა კარგი, იმიტომ რომ ვინც ასე არ გააკეთა და სხვაგვარად მოიქცა, იმან როგორც დაამთავრა, ყველა ნახეთ. და ამის არაუბრავ ჩემსტრე მონაწილეები ყველანი ვიყავთ. ეს არ ჩემი გნებავთ პროგნოზი და არქვით და გნებავთ საკუთარ თავის თუ შეხსენებო და ჩვენი საკუთარი. ანუ ესე იგი რუსთავიორი არის რეალურად რომელიც ფაქტიურად აიძულებს ხელისუფლებას რომ ცუდად არ მოიქცეს. ანუ კარგად იმუშაოს. მაგალითად თუ არ გავაშუქოთ სიტყვაზე რაღაცა კორუფციული ფაქტი.
ხوارავინ არ გააშუქებს რეალურად. ეხლა ჩვენ რო არ ვიყო. ყოველ შემთხვევაში ისე რამდენიმე ტელევიზია არის, როგორც თქვენ აშუქებთ, ხო? იმიტომ რომ ობიექტურად შედგა ესეთი სურათი, ჩამოყალიბდა მე ხა სხვა ტელევიზიებს კი არ ვაყენებ შეურაცხყოფას, მაგრამ აი ეროვნული მაუწყებლობის მასშტაბის მქონე ძლიერ ტელევიზიებს შორის გასაგებია, რომ სხვების ლოიალობის ხარისხი ივანიშვილის მის პოლიტიკური ცენტრის თუ ფინანსების მიმართ განსხვავებული არის. თქვენ ხართ, ასე ვთქვათ, კრიტიკულ პოზიციაში და სხვა გამოსავალიც კი არა გაქვთ, რომ იყოთ კრიტიკულები. ეს ნორმალურია რა და ნურს ნურავინ მოითხოვს ამარხისგან რაღაც სრული და აბსოლუტური ობიექტურობის მიღწევას. ეს შეუძლებელია, მთავარი იყოს კონკურენცია და ადამიანს ქართოს არა ქართოს ჩვენს ქვეყანაში ქონდეს საშუალება აიღოს პულტი ხელში და დააჭიროს რუსთავი ორსაც, იმედსაც, სხვა არხებსაც. ადამიანი გონიერი არსება, მეთემეტეს ქართველებს ამდენ წლიანი გამოცდილების შედეგად გაგვივითარდა ის უნარი, რომ მტყუანი და მართალი გავარკვიოთ, რა მატარებელი ეტევა თუ არა გვირაბში, რამენად რომ მიადგება ეს მატარებელი გვირაბს დავინახავთ რა. არიქნებით იმის მოლოდინში რომ სახურავი გადაძრება ამ გვირაბს გააფართოვა. ეგ რა მაგარი ნიუს იყო ეს მატარებელი რომ რაღაც ნახევრად ნაყიდი აქვს, მაგრამ ეტევა თუ არ ეტევა ჯერ ვერ გაუკეთებს. ეგ როგორ არის ანუ იცი რომ ფსიქოლოგიაში ხო მასობრივი მედიის გავლენაში არსებობს ეგეთი თეორია, რომ თავი ხშირ შემთხვევაში ის კი არ არის ეს რეალურად ასია თუ არა და მოხდა რა. შეიძლება ვიღაცამ ტესტით ჩაატარა, არ ვიცი მე ზუსტად, მაგრამ ძალიან ბევრმა დაიჯერა, ხო? აი სულ მახსენდება ამ დროს ვარდების რევოლუციის დროს თუ გახსოვთ, რუსთავი ორი იყო სხვადასხვა ის არხი და ეს შეგვიძლია როგორც ნეგატიური გამოცდილებაც გავიხსენოთ. ბატონო. დარწმუნებული ვარ, არ ამოჭრით ამას. თუ გახსოვთ, აი შევარდაძეზე აცხადებდა, რომ დიდი უზარმაზარი ვილა, დიდი ტერიტორიით მდიდრული აქვსო გერმანიაში, ხო? მე შევარდაძე რო გადადგა, ხო, ბადენ-ბადენში იგი ზარმახსოვდა. მე არც ის ვილა გახსენებია, არავის და არც იმ ვილისთვის მიუგნია ვინმეს, ხო? მაგრამ იმ სისტემის კორუმპირებულობაზე კითხვის ნიშანი იმდენად არისო, რომ რაც ითქვა მომენტალურად ხალხმა შეისრულა ეს ყველაფერი, ხო? ამ შემთხვევაში ამ ხელისუფლების უუნარობასა და უსუსურობაზე იმდენად როგორ ჩანს გარდატეხა მოხდა საზოგადოებრივ განწყობაში, რომ იმის თქმა, რომ კაცო 40 მილიონად ვიყიდეთ მატარებელი ორსართულიანი, რომელიც წიფის გვირაბში არ ეტევა, ყველასთვის დამაჯერებელი აღმოჩნდა და არ ეხა თავის მართლებრები, რომ აბა არიქა შევატევთ რამენაირად თუ არა გვირაბს გავაფართოს. ძალიან მაგარია მართლა, იმიტომ რომ თვითონ კომიკური ფაქტებია ბევრი. ვიხვდით და იმიტომაც არის ეს ფაქტიც კომიკური, იმიტომ არც არის. როგორ შეიძლება ხიდი დაანგრი ორჯერ? ხო, ანუ ეგ ხო არის, რა? შეგეშალოს. შეგეშალოს და ორჯერ დააგეგმინოს. აი როგორ შეიძლება ისეთ მნიშვნელოვან მონუმენტზე ასო შეგეშალოს? ხო არის ესეც, ხო? არის, აი ბევრი ესეთი ფაქტები აი თავმოყრილია 4 წელიწადში და მაგიტომაც არის მარტივად დასაჯერებელი ალბათ ეს იდეაც. თავი პრობლემა რა, იცით, არავინ დაუბადებულ ვართ სრულყოფილი ცოდნის მატარებლები, ხო? ადამიანი ჩვევებს და უნარებს გამოცდილებს მხედ გამოიმუშავებს, ხო? ახლა ცუდად იმიტომ გვაქვს საქმე და პრობლემა იმიტომ რომ პირველი წელი კი არა როცა შეგვიძლია ვთქვათ რომ რაღაცა ჯერ არიციან არ გამოზდით და ვაცალოთ ცოტა ხანს და ისავლიან მართვას დაგეგმოას და ასე შემდეგ მეოთხე წელი მთავრდება ეს ნიშნავს რომ ვერაფერს ვეღარ ისავლიან იმიტომ რომ არის რაღაც კატეგორია ხალხისა მთავრობაში რომელიც არ ექვემდებარება არც წვნას არც განათლებას აი ეს არის პრობლემა ისე ცოტა ამაღლებული მეჩვენები ხა დოსტოევსკი წაიკითხე თუ ბიზნეს წერილი რომელი გაქვს უფრო კარგი შე რომელზე გაგეცი რა თქმა უნდა ბიზნეს წერილი დოსტოევსკიმდე ვინ სად გაგვცალია იმ სიგრძერილები გვაქვს საკითხი ხო რა თქმა უნდა ეთახმებით აი ხა იმას რომ ხალხი დასაქმებულია და ზოგადად უმუშევრობა რო აღარ არის ქვეყანაში უცნაური კითხვა არის. კითხვა თავისთავად უცნაურია ჩვენი რეალობის გათვალისწინებით. საერთოდ მსგავსი რამის თქმის სურვილი რო გაუჩნდება ადამიანს, ძალიან არაადეკვატური და მოწყვეტილი უნდა იყოს ჩვენ ძალიან ძიმე სოციალურ ყოფას, ხო? მაგრამ შეუძლებელი არ დაეთანხმო მაგ ფრაზაში ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ მარტო მაგ წერილის დაწერაზე და გამოქვეყნებაზე რამდენი ადამიანი დასაქვდა თავისთავად, ხო? რამდენი შრომა ჩაიგო, რამდენი ზანაზღაურება, რამდენმა მოისხამა ეს ნამდვილში რა, ასე რომ და აი მაგალითად ჩვენი მთავრობის ნებისმიერ ევროპულ ქვეყანასო შეშურდება. აი ეს წინადადება თვითონ. ხო. მე არა მაქვს ხა. შეიძლება მართლა კარგი მთავრობა იყოს, მაგრამ ბევრი ასოციაცია შეიძლება გაგიჩნდეს მაგაზე. მათ შორის ამ სასამართლო გადაწყვეტილებების ესეთ დაჩქარებული წესით დრაივით მიტანით შეშუებით, მაგრამ მაქაც შეიძლება, ხო? ხა ჩვენი ამოცანაა
Нивагнот გამართლებებს, რატო აკეთებს ეს ადამიანი ამას, მაგრამ პრინციპში ესია, შეუძლებელია. Ნებისმიერ ქვეყნის მთავრობას არ შეშურდეს, როდესაც არაფრის კეთებაში და თან ბევრი რამის გაფუჭებაში ამხელა პრემიერები ერგება ხოლმე. მესმის მისი და ამ შემთხვევაში შეუძლებელი არ დავეთანხმოთ. ნებისმიერ ქვეყნის მთავრობა შეშურდებოდა ესეთ კომფორტული მდგომარეობით. Ხო, ნუ ეგ გასაგებია. Ნუ ერთი კიდე ერთი ის იყო ამასინაც შეხვდა ბიზნესმენებს. Ახლა იყო და ну их бизнесе наклебат исаубра, упро журналистებზე исаубра და ზოგადად ოპონენტებზე. Და იქ თქვა ერთი ესეთი ფრაზა, რომ ზოგადად ეს ოპოზიციურად განწყობილი არხებიო, გაჭირებულ ხალხს წარმოაჩენენო სპეციალურად. მიხვდით წინადადებას? Თავიდან ვერც მე ვერ მივხვდი, მაგრამ მე თვითონ დავალაგე ტვინში მე წინადადება. Ბევრი გიშრომია ამისთვის კი. Გაჭირებული ხალხი სპეციალურად წარმოვაჩინე. Წარმო, ანუ ჩვენ ტელევიზია იმიტომ ვართ, რომ ეს გაჭირებული ხალხი წარმოვაჩინო, თორე ისე რეალურად ანუ მე ესე მივხვდი, რომ გაჭირებული ყავს, მაგრამ ცოტა. Ხო, ну, სხვათ რადგან მაინც ქართული მედიის მდგომარეობას უტრიალებთ გარშემო ხუმრობითაც კი, ხო? Თუ კი ვინმეს დღეს ვერ გაუგია ის, რომ ზოგადად მედიის ერთ-ერთი მთავარი ამცანა არის, რომ მათ შორის უპირველეს ყოვლისა ყველაზე დაჩაგრული და ყველაზე მეტი პრობლემის მქონე ადამიანთა ჯგუფების და ადამიანების და ოჯახების პრობლემატიკის გამოტანა პირველ პლანს, მას ზოგადად არ ესმის რა როლი აქვს მედიას დემოკრატიულ სივრცეში. არ ესმის და ვერ ხვდებოდა გონია, რომ რუსთავი ორი უნდა იყოს სამთავრობო პრეს-ცენტრი. ხო, წეთ. ძალიან არასერიოზული. წარმოგიდგენია და ახლა ჟურნალისტი ბრძანდები თქვენ და ნუ აი ესე რომ დავდივართ ქუჩაში და ბედნიერ ხალხს ვეძებთ რა. ნუ აი ვინ უფრო ბედნიერია და მას ვაჩვენებთ. ანუ რა ბედნიერება და კეთილგანწყობა ისეთი გრძნობა ადამიანებში რომ შეიძლება რაც არ უნდა ჩაკეტო ის მაინც გაარღვევს ამას გადმოლახავს. ისევე როგორც პრობლემებიც რა. რა თქმა უნდა ტელევიზიამ შეიძლება გაამწვაოს რაღაცა პრობლემა, რაიმე ცოტა უფრო მეტად ჰიპერბოლიზებულად გადმოსცეს და ასე შემდეგ, მაგრამ შეიძლება მოიგონოს კიდე, სხვა ამის მაგალით უკვე ვახსენეთ რა. მაგრამ ეს ჰაერიდან არ ჩნდება, ნიადაგი არსებობს ამისთვის უკვე რა. და შენ ტელევიზიაზე კი არ უნდა გაბრაზდე, უნდა მიხვდე რომ რაღაცა ვერ არის შენ საქმეში კარგად. იცი რა, ეს წერილის გამოკვლევის შემდეგ მთავრობის ზოგიერთმა წევრმა გიორგი თქვა, რომ ილიას პუბლიცისტიკა შეადარეს, უფრო აი ეს ბიზნეს წერილი რა და ნუ ბატონი ბიზნეს კიდე თავად ილიას. ზოგმა თავად ილიას შეადარეს. თავად ილიას, ხო, და თქვენი შეფასება რა არის ამასთან დაკავშირებით? Сад გავიცნო ამ შემთხვევაში არ ვიცი, მაგრამ იდეაში გამართლება მოძებნოთ, ხო? ჩვენი გადაცემა ხო დღეს მაგაზია, რომ კურიოზულ და არასერიოზულ გამართლებებს ვეძებთ რამენად. ტვინი უნდა გავანძრიოთ, ხო? მაგრამ ამასაც აქვს თავისი გამართლება, ასეთ მიდგომას, იმიტომ რომ რამდენ შეიძლება შედგეს ბიძინა დიდი ილიად. ხო. თუ ასე გააგრძელა მან, ასე დაჟინებული მცდელობა დამოუკიდებელი მისგან დამოუკიდებელი სატელევიზიო არხების დახურვის მთლიანობაში, რასაც დანარჩენების ასე ვთქვათ ინტერესის დაკარგვა მოყვება, ტელევიზიები აღარ იქნება ამ ქვეყანაში და დაუბრუნდებით, რა თქმა უნდა, ილიას ხანაში, როცა მარტო გაზეთი იბეჭდებოდა და შევილია ვთქვათ, რომ ამ ხრივ ნამდვილად ილიას ხანა დაგვიდგება. ხო, ეს ტელევიზია აღარ იქნება. ხო, არა, მე და კარგი სწორი შეფასება, აი საინტერესო შეფასება. როგორ ჩავა, როგორ მივაგენით? მაინც იმას რაცა თქვენ. რაღაცა აუცილებლად შეგვიძლია ეს რომ ვილაპარაკოთ, კარგი რაღაცებსაც მივაგნოთ, ეს არის თავარი. სხვა პოლიტიკოსებს შეადარებით ვინმეს? მაგალითად. სადოთ კი ბატონო. მე ვფიქრობ რომ თვითონ რადგან მე თვითონ აღარა ვარ პოლიტიკაში, ამიტომ მათ მიმართ ხადურს მე ვამსგავსებ თემურლენგს. თემურლენგს. ფინანსებსი მოიკოჭლებს თვითონ. მე ესე ჩემი გადმოსახედიდან თოფაძე მაგალითად აინშტაინის მაგვარებს მაგონებს, იმიტომ რომ იმან დროს გაუსწრო და ამან რეალობას. მომავალს. რა თქმა უნდა, არის ეგეც. Ну მეჭიაურს არავის არ ვადარებ, იმიტომ რომ ის ერთადერთია და განმეორებელია ჩვენი. მეჭიაურს შეადარებს. ხვეებს მომავალში. მაგრამ ზოგადად თრიანი მთავრობა რეიჩარდს მაგონებს მე პირადად. ხო, იმიტომ საქმე კი აქვს სასიმღეროთ, მაგრამ აი გაჭირების დანახვა არ უნდათ, ვერ ხედავენ. სიბრმავის გამო, ხო? ვერ ხედავენ და აი ამაში ეს ამაში ეს მაგდონეზი პროფესიონალურ ღეროდნენ. იცით რა რა უნდა გითხოთ? ახლა ყოველსა ფეხბურთიდან მიდიან ხოლმე ბუცებს კიდებენ ლურსმანზე, არის ესეთი გამოთქმა. და როცა პოლიტიკოსი მიდის პოლიტიკიდან, მაგდროს დასკიდებთ ლურსმანზე. რთული სათქმელია ხა. პოლიტიკოსი ზიარაღი საბძო პირველ რიგში მისი თავია, ხა თავს ვერ მოიჭრი ადამიანი და ვერ ჩამოგიდებ. ენა კომუნიკაციისთვის და ხალხთან ურთიერთობისთვის და ხალხსტუხი ხო ძირითადად. ხო.
ჯერჯერობით მე ხალხს ხო ჩამოვკიდე იშვიათად ხარო ხოლმე როგორც ყოფილი პოლიტიკოსი კი ბატონო დანარჩენი გამომადგება ჩემს დანარჩენ პროფესიაში რა იცი რა გამოგადგება ენა ნამდვილად გამომადგება არაპირებთ ესე იგი არჩევნებში მონაწილეობის მიღებას კატეგორიულად გასაგება და გადაჭრით ვამბობ იმიტომ რომ ბევრი ჭორი ვრცელდებოდა ამის თავაზე რომ არ მონაწილეობ არჩევნებში არა და პარტიების ბუმია ეხლა ბუმი კი გიორგი ბუმი არის ნამდვილად ბუმი ასე არის ასე გაფენილია პარტია ის საკუებებით აი ხოლმე არცალია, თორე დიდი სიამოვნებით რაღაც რაღაცა იქით-აქეთ ამბავ. შენზე სხვა შორის ეგ ჭორი შეიძლება გავრცელდა და ამის მერე ორმა გადატრიალდება. ეგ ძალიან მაგარი ჭორია, რომ მე პოლიტიკაში. შენ აქ ისეთ საინტერესო და კარგ საქმეს აკეთებ. პოლიტიკაში რომ მივდივარ, ეს ჭორი გავრცელდა წინა კვირას ერთ-ერთ პრესაში. ნუ მე მივეცი ინტერვიუ, მაგრამ მინდა ყველა დავაწყნარო, რომ პოლიტიკაში წასვლას არ ვაპირებ არასოდეს. აი ეს ხო წინადადება ხო კარგია. მეც იგივე გავამეორე, უფრო ნამი დაწნარდება ვინმე თქვი. რიგი და არ ვიცი, როგორი იქნება. კარგი და ერთი ისეთი შეკითხვა, არჩევნები. Ну, თქვენ მიგიღიათ რამდენიმე არჩევნებში მონაწილეობა, როგორი არჩევნები გველოდება ახლა? არჩევნები, მე ვფიქრობ, აი ეს ცემა, ტყეპა, ეს უხეში გამოხდება თუ აღარ იქნებოდა ძალადობა. მაინც მე მგონი რომ კონკურენტული იქნება, როგორც მინიმუმ, რა, ახლა დემოკრატიულ სრულყოფილად სრულფასოვნად სამწუხაროდ რო აღარ არის, მე ამაში ამ ბევრი არგუმენტის მოტანა შემიძლია დაწყებული საარჩევნო სისტემით. და დამთავრებული იმით, რაც ყოველდღიურად ხდება, ანუ რაც კანონშიც კი წერია, რომ ასე არ უნდა ხდებოდეს, მაგრამ ასე ხდება. მაგრამ მაინც საინტერესო სპექტრი შეიძლება ვნახოთ მომავალ პარლამენტში. საინტერესო პარლამენტი. ცოტა ჭრელი პარლამენტი იგველოდება. ცოტა არა, კარგი ჭრელი, კარგი ჭრელი პარლამენტი იქნება. ხო, ისეთები რაღაცა. აი ძველი ბებიებს. ხო, ცოტა ჩხუბებიც იქნება, ცოტა ჩემთვის საინტერესო პერიოდი იწყება სიმართლეზე. ხო, აი ცოტა რთულა წარმომიდგინე კიდე რა უნდა იყოს, ისეთი რომ შენთვის უფრო საინტერესო მასალები. რა თქმა უნდა, ეს ზაფხული თუ გადავიტანეთ. ეს არის ეს ზაფხული უნდა გადავიტანოთ ყველამ. იმიტომ რომ ცუდად გვაქვს ყოველას აგვისტო არის ყველაზე ისეთი მისაღები თვე ამათვის ესე გავრცელდა ინფორმაცია რომ ამათვის ყველაზე მისაღები თვე არის აგვისტო. ნუ ჩვენთან ესე მომიდა ინფორმაცია და შესაბამისად აგვისტოში ყველა ვისვენებთ თქვენს ყველა ადამიანები, მაგრამ ჩვენ არ მოგვიწევს დასწრება და მის მხარდამჭერებს და არა მარტო ხო, უცებ სერიოზული მობილიზება. ეხლა მე ერთი კარგი რუბრიკა მაქვს ბოლოსკენ შემოტოვებული და გავერთოთ ცოტა რა, ახლა სიამოვნებით მაგისტრის უმოსული. გამოცანები საინტერესო თემებს. პოლიტიკური გამოცანები, ნუ შეგიძლიათ სავარაუდო პასუხები გავხსნათ. კი ბატონო. ბიძინა ივანიშვილი ბოტანიკურ ბაღში იყირის 40 ჰექტარს. რა მოგატყუე? მომატყუე ის, რომ ბახში არაფრის ყიდვა აღარ ჭირდება, რადგან მთელი ქვეყანა ფაქტობრივად ნაყიდი აქვს თავის ბოტანიკურ ბაღში. ფაქტობრივად, იმიტომ რომ სულ 20 ჰექტარია დარჩენილი და მოგატყუე 41 ყიდი და ماشي, ესე იგი. ბიზნეს დაესიზმრება ცუდი სიზმარი. რა სიზავს ამ დროს? იმ სიზმარში ცუდ როლს ვინც ასრულებენ, იმათ რო კარგი დღე არ დაადგება, ზუსტად ხდება იგი. არა. წავა და ჰესს მოუყვება. წყალს გაატანს. წყალს გაატანს ეს იქვე თანახმობა. იქვე იქნება. ეს საინტერესო. ერთ ნაპირზეა ხალხი, თავრობა და მგლების ხროვა. როგორ უნდა გადავიყვანოთ ნავით მეორე ნაპირზე ისე რომ ერთმანეთი არ დაჭამონ? ხალხმა, მგლების ხროვამ და თავრობამ. მე შენ სადგურზე ამ შემთხვევაში პირველ ნავით ხალხს გავამგზავრებდი და ამორს? არა. შეხედავდნენ ერთმანეთს. ეგეც აინტერესო ვერსია, მაგრამ ჩვენთვის უფრო კარგი ვერსია ეს. ჯერ მთავარია რომ გადავიყვანოთ მთავრობა და მგლები და ხალხი მოვილაპარაკებთ ერთმანეთს. არ გაგვიჭirdება, ხო? არა, ის არის პრობლემა. გამოვნახავ დროს. კარგით, ამერიკის პრეზიდენტმა შეიწყალა ინდაურის კვერცხი. რატომ? კვერცხი უფრო ადრე გაჩნდა თუ ქათამი და ინდაური? ალა გუჯაბიძე იხილავდა ამ საქმეს და დროზე ადრე გამოიტანა განაჩენი. ალა ფერდას. კარგი, ერთი ესეთი რუსთავიორში შემოვარდა სპეცნაზი. ნუ ღმერთმა დაგვიფორც, მაგრამ ნუ ვარაუდი. მაგრამ გვარამიას ვერ პოულობენ. ნიკა, გვარამიას ვერ პოულობენ, რატომ? ნიკა ბოლოხანებში ისე გვაოცებს თავის გარეგნული გარდასახვებით, რომ შეიძლება ვერ ამოიცნონ, უბრალოდ რომელია. ასე ისტორია ნერვიულობისგან იმიჯი შეიცვალა და ვერ იცნეს. ანუ გავარ, ბოლოს მაინც გავარ ერთ რაღაც. კარგი, დავით ნარმანიამ დალაშქრა კოლხეთი.
Цесхли скрёвли хари. Илисис далдаш. Цесхли скрёвли хари. Гадахна мица. Мокла гуэле шапи. Моит аса медиа. Маграм окросат миси самогеба. Да вичот. Ратом. Заартули рагаца мит хари. Беори друдам чирда. Пида бир пасохи. Чуби. Паци пучи гамуэ. Паци пучи гамуэ. Ertits maqs iseti antia 3 santeli. Givit argamazem shuas sheubera suli, romeli chakreba. Kidurasat marjunan marchena romeli ne gaachne. Etchuma gartseti ar chakreba, magra. Kho, nu ai eset mikonda ertits konda, magra amas ar getqe, chota iseti ar gamombivides. Tu vinde ise vitqi klas gareshe. Иуда мивида сахши да джибеши марто 20 верцхли აქვს. Ратом. Равиц. 10 верцхли кобахизис змас гатаурц. Кобахизе, Каро, имас ჩემი вали кондао. Вали кондао да имас вафаринებდიო. Что, ეს ისეთი არის, აქ გვეჭუბებია, მაგრამ არა უშავს. Араფერი მაგას. Моклет ბატონ გიორგი, ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ. ძალიან კარგად აგვიხსენით ყველაფერი, ესე ნათელი გახდა ჩვენთვის ყველაფერი და ხალხმაც მე მგონი კარგად გაიგო ჩვენი პრობლემის შესახებ და ზოგადად საქართველოსი სიტყვის თავისუფლების მე მგონი ხალხი აფასებს ამას. Თქვენი რეიტინგები ზოგადად საზოგადოების დამოკიდებულებას პოლიტიკური პრეფერენციების მიხედავად ამის დასტურია და იმასაც კარგად ხვდები კიდე ყველაფერს რომ политикури сатира, ხო? რომელიც თქვენი ჟანრი არის ასევე. ზოგიერთ შემთხვევაში გაცილებით მნიშვნელოვანი არის საზოგადოებრივი ცხოვრების და სისტემის გასაჯანსაღებლად, ვიდრე ძალიან კარგი პოლიტიკური ток-შოუ ან საინფორმაციო, მაგრამ მე მინდა რომ თლიანობაში ამარხვა გააგრძელოს არსებობა და თქვენ თქვენი საქმე ისევე კარგად და სახალისოდ აკეთებთ, როგორც აკეთებთ. იმედია კიდე გაწევით გაცემაში. გიორგი თარგამაძე იყო ჩვენი გაცემის სტუმარი. მადლობა. Пасо телемаყურებლებ დღეს მე ამით გემშვიდობებით ერთმანეთს შევხვდებით. იქით პარასკევს ახლა უნდა გავიქცე გარაჟი მაგ გადასაკეთებელი, იმიტომ რომ ორ სართულიანი მანქანა ვიყიდა და ვერ ეტევა.